მოგესალმებით ჩემ კაებო, დღე მშვიდობისა. აბა როგორ ხართ, როგორ ბრძანდებით, როგორ გიკითხოთ? ღმერთო, ჩემი სულის მელოდია. ეს არის ყველაზე ძვირფასი ჩემი სულის მელოდია, რომელიც ალბათ ზღვის ხმაზე მეტადაც კი მიყვარს. გარეთ როცა ჭირს, Она не ходит на свидания. Моя душа такая нежная. Да-да-да-да-да-да-да-да. Она не ходит на свидания. აბა, დავიცხათ ეხლა დღის პირველი ყავა. პირველი ყავა არის ხალხინო პირველი მერცხალივით. პირველი ყვავილივით გაზაფხულის, ანუ პირველი ყავა არის ვუყურე კომპანიონს. ვუყურეთ კომპანიონს. და რა აზრის ხართ? მე მგონი მსგავსი რეალობა მალე დადგება. ანუ რაზეა? კაცმა შეიძინა, კაცს ყავს რობოტი, კომპანიონი რობოტი. ანუ ყოველ თვე იხდი ქირას, ან ასე ვთქვათ, იპოთეკასავით, ნუ ქირასავით, ოღონდ საბოლოოდ მერე შენი გახდება, იპოთეკა ვთქვათ. თანხას და როგორსაც შენ მოისურვე, ესეთ რობოტს ბრჭყალებში ადამიანს აწყობ, რომელსაც ძალიან უყვარხარ, ნუ შენ რაც გინდა მოკლედ დააპროგრამებ, არის როგორც პარტნიორი, ანუ ვგულისხმობ სექსუალური და ცხადია გარეგნულად არჩევს სრულიად შენ, არის ასევე ემოციური პარტნიორი, ანუ არის შენზე მოჯაჭვული, დაგყვება ყველგან თან, გიკეთებს ყველაფერს რაც გჭირდება და ორიენტირებულია მხოლოდ იმაზე, რომ შენ იყო კარგად. ანუ მოგონებები, ყველაფერი რაც არის, აბსოლუტ ყველაფერი არის შენთან დაკავშირებული და მე მგონია, რომ ეს მომავალში ძალიან გახშირდება, იმიტომ რომ ძალიან ძნელია ადამიანმა ადამიანი რომ შეიყვაროს. მით უმეტეს მთელი თავისი ყველაფრით. ანუ ძალიან ადვილია, ანუ ნახეთ, ძალიან ადვილია შეიყვარო ყველაფერში თუ კარგია, რაც შენ გინდა. მაგრამ თუ ასეთი არ არის, ძალიან რთულია რომ გიყვარდეს და რეალურად კიდე ეს ძალიან იშვიათიც არის. ანუ აი ადამიანს, რომელსაც საკუთარი არარაობის განცდა, რომელიც არავის არ აინტერესებს, რომელიც ფიქრობს, რომ არც კარგი ადამიანია და ვაფშე არაფრით, არაფერი არ აქვს, ისეთი რომ ვინმე სოდესმე შეუყვარდეს, მიდის და უკვეთავს ასეთ ადამიანს, ეს შენ ირჩევ სქესს, იქნება ქალი, იქნება კაცი, როგორი იქნება, ყველაფერს მოკლედ შენ ირჩევ. თვალის ფერი შეგიძლია შეცვალო, არის ხმები, ანუ შეუძლია ისწავლოს ერთ წამში ენები, შეგიძლია მართო მისი ინტელექტი იყოს ჭკვიანი თუ არც ის, მოკლედ ყველაფერი აბსოლუტურად. Bananas. I love it. Banana. რატომ გონია რომ ჩავყარე ყავა? შენ რა ხო ჩავყარე? ხო და აი ასე მაგაზეა ეგ ისა და ეს ბიჭი, ანუ კიდე ადამიანების ეს კიდე ხო და ეს რობოტი თან დაპროგრამებულია, იცით როგორ, ტყუილი არ შეუძლია. ანუ ტყუილის თქმა არ შეუძლია, ყოველთვის სიმართლეს ამბობს. და ეს ბიჭი გადააპროგრამებს ისე, რომ მოაკვლევინოს ვინც უნდა. და მერე ამას დააბრალოს, რომ მტყობრიდან გამოვიდაო. და ეს ადამიანი მოკლაო და სინამდვილეში იმ ადამიანის მოკვლა უნდა, რომ მისი ფულები ჩაიჯიბოს თვითონ. რა, დე?. არ ვიცი რატომ მეუბნები. This one. ეს? No, გული. ეს? გული. ეს? ეს? არ ვიცი აბა რატომ მეუბნები. სად არის გული კაცო? რა გული? მოდი მაჩვენე. აბა რაზე იყო? რა გული აბა? არა, ეგ არაა საკავშირო. ეგ წამალია. ხოლმე მოგიხარ და ყველაფერი გამოდის წყობილიდან. ეს რობოტი ხვდება. რაც გაუჩალიჩეს. საერთოდ არ იცის რომ რობოტია, თავი ადამიანი გონია, ხვდები? აუ ძალიან ყველას მაგათ გონია თავი ადამიანი, ანუ არ იციან რომ რობოტები არიან. ხო და მე რაღაცა განახლებები გამოდის, მე შეგიძლია შეცვალო, შეგიძლია პროგრამა შეუცვალო და შემდეგ და მე მგონია რომ ეგ ძალიან ის არის. სნიკერსი მაგ ერთი ხო ვიყიდე ჩემთვის პატარა. ხო და ნახევარი შევჭამე. ნახევარზე ცოტა იამხება, აი. ამაზე ცოტა დიდი დარჩენილი იქ მოიტეხა და ეს დამრჩა მე და ეხა კიდე ევაც გაიყოფს და რაც დარჩება შევჭამ. ასე. ხო და მოკლედ ეს გოგო თავისთავად გადაიპროგრამებს. აი, გამოდი, გამოდი. ხო და რა ყველაფერი ემტვრება ეს დღეები რა არის კაცო? აი იქ აღარ მიხვიდე შუშები ყრია. ფეხში შეგერჭობა და გაგეჭრება ფეხი. იქ არ მიხვიდე. ბოდიში კი არა, იქ არ მიხვიდე, თორე ფეხში შეგერჭობა შუშა და გაგეჭრება ფეხი. Okay, მოდი სნიკერსი მოგცე პატარა. აი. პატარა სნიკერსი. ხო და მოკლედ ხო, გატყდა, არა უშავს. ჩვენი ცუდი ყველაფერი წაიღოს და აი. კიდევ ფრთხილად. ხო და მოკლედ რაღაც ეგეთი იყო რა. თვითონ ფილმი ძლიერი ვერ იყო, მაგრამ ძალიან მალე დაგვიდგება ეგ მომავალი. კი. ანუ ისიც იყო ნაჩვენები, რომ გრძნობაც კი გაუჩნდა. ანუ ხელოვნური ინტელექტი, არ ვიცი როდის შეიძლება გაუჩნდეს გრძნობა, მაგრამ ონეს მე ალბათ ეგეც შესაძლებელი იქნება. და მერე ადამიანებს დაეხევა. და საერთოდაც მე მგონი ცრუ სიყვარულებს ძალიან დაერხევათ, როცა ეგეთი რობოტები შეიქმნება, იმიტომ რომ ადამიანი ვით არის, ყველა შენ მოთხოვნილებას ასრულებს და ვიღაცას, ვინც მაგალითად არც უყვარხარ და გატყუებს მიყვარხარო, ჯობია რომ ეგეთი ყავდეს და ადამიანთა უმეტესობას მგონია რომ ეგეთი ეყოლება, მაგრამ აი შვილებს როგორ გაჩენენ არ ვიცი, მაგრამ მაგას რამეს მოუფიქრებენ. და კიდე ადამიანების ცუდი მხარე იყო ნაჩვენები ის, რომ ესეთი რობოტები, ვინც ანუ შეკეთებაზე იყო, ისინი ამბობდნენ, რომ ადამიანები აბავენო, აწამებენო, ანუ რადგან მისია, რადგან რობოტია, რადგან არავინ არ დასჯის, ადამიანები უკეთებდნენ აბსოლუტურად ყველაფერს. მართლა ჩემო. დღეს არის შაბათი, კაი მოვრჩეთ რობოტებზე ლაპარაკს. თუმცა ძალიან, ანუ ნეტა მოვესწრებოდე მაგ ამბავს, ძალიან მაინტერესებს როგორი იქნება. ანუ აი თანამშრომლების სფეროშიც იქნება და აი ძალიან ბევრი ის იქნება რა. ადამიანების პროფესიები ძალიან შეიცვლება. ანუ ადამიანები იქნებიან მოკლედ ყველაფრის სამართალ სფეროში და უკვე ხა ადამიანი ხელით აღარ გააკეთებს ესეთ რაღაცებს, რასაც აი მაგალითად ეხლა ხო არავინ ხელით აღარ რეცხავს ფაქტიურად. და აი ესეთ რაღაცები საერთოდ ხელით აღარ გაკეთდება. ანუ აი ესეთი რუტინული ანუ მაგალითად მედიცინაშიც იქნება რობოტი, რომელიც ასრულებს სასწაულებრივ ოპერაციებს და ეყოლება ძალიან მაგარი ადამიანი, ძალიან დიდი ცოდნით, რომელიც აი ისეთი გადაწყვეტილებები რომელიც ადამიანმა უნდა მიიღოს, ადამიანი მიიღებს. და ადამიანი ეტყვის ასე გააკეთე ან არ გააკეთო. დანარჩენს ყველაფერს მექანიკურს გააკეთებს ის. ხო, მანქანებიც ეგეთი იყო მაგ ფილმში, ანუ თავისი დადის, ანუ არანაირი მძღოლი და არაფერი არ სჭირდება. თავისით, ანუ აქ მითითებული სად უნდა მივიდეს, კარტა აქვს, რა თქმა უნდა ყველაფერი და ანუ თავისით და დაჟე აკონტროლებს ამ ადამიანის ხმა, ანუ სხვა ადამიანი ვერც გახსნის, ვერც ჩართავს, ვერც წაიყვანს, ნუ შენი ხმა არის გასაღები. ო, ძალიან მაგარი, მე ძალიან მომწონს. ძალიან საინტერესოა როგორ იქნება სამყარო მაგ დროს. არ დამწვიოთ ფრთხილად. ხო, დღეს მოკლედ ბავშვები წავიდნენ მათემატიკაზე. მერე იქიდან წავიდნენ რუსთავში. გოგონების დღე გვაქვს. ხო და ვფიქრობ რა შეიძლება ვჭამოთ დღეს. არ მინდა, როგორ გითხრა? ვფიქრობ რაღაცის შეკვეთას, მაგრამ ძალიან ძვირიანი არ მინდა. იმიტომ რომ ბოლო დღეებია უკვე ხელფასამდე და ეგეთია. მაგრამ თან რამე მინდა, თან არ ვიცი რა მინდა, იმიტომ რომ არაფერი აღარ მენატრება. პიცა შეიძლება? შეიძლება პიცა. მაგრამ პიცას მაგალითად კარფურში ვიყიდდი. სახლში რო გამოვაცხო, ეგეც გაყინულები ხო არის? 4 ყველის. არ ვიცი მოკლედ ჯერ. ხო და დილას ესეთი ამბავი დამხვდა. კიდე ძალიან გავუმწარდი, ისე გავუმწარდი, ისე რომ მეტი არ შეიძლება. ესე იგი, გამეღვიძა, არის ადრე. ეგ არის ამდგარი და შესულია საპირფარეშოში. აი მე ეგ არ ვიცი რომ მანდ არის იკა. აოდექი, მეც მანდ წავედი. მერე იკა რო იყო ვერ შევედი და მივედი აი მაშინ. ზალაში. ხო და სუსტი გულიღები გაეცალეთ ეკრანს. ზალაში მივედი მისაღებში. ტელეფონი მოვძებნე Samsung-ი, იმიტომ რომ ჩემი ყურსასმენი მარტო მაგაზე ერთდება. ვიპოვე ტელეფონი, წავიღე. ხო და ბონი საწოლში იყო. და რო ავდექი, ვუთხარი წამოდი მეთქი, იმიტომ რომ დილა რო იყო, ვიცოდი რომ უნდოდა, ენდომებოდა ტუალეტში სანგუშინ ჭიის წამალი დავალევინე და ჩამოდი მეთქი, არა ადგა და მეგონა ჩამოდიოდა. და შევედი და ჭამე და შევედი და ევას ძინავს და ეს იმალება, ესე იბღუნძება საწოლში და მეთქი რა ხდება, ვერ ვხედავ ვერაფერს, ესე საბანი ხო გადავწიე და ვერ ვხედავ ვერაფერს და საფენზე გავიხედე კაკა უქნია, ფიშიც უქნია, ნუ მეთქი რა ხდება და ის ისავე საწოლში უნდა დავწვე, ევა წევს ესე და ევას გვერდზე, სადაც მე ვწევა, კაკა არ უქნია. ბონის. აი ბავშვი რო ერთი განძრეული იყო, აი ისე გავმწარდი, ისე აი პროსტა ისე ვცემე, ნუ ეხა ისე არა რომ რამე დაუზიანო, მაგრამ აი კარგად რო დამახსოვრდეს. მერე გარეთ გავიყვანე, მერე შემეცოდა გარეთ არ შესცივდეს, მეთქი ეს ხოთხელბეწვიანი, მერე შემოვათრიე და აი აქ მყავს, მეთქი არ გამოხვიდე აქედან, აქ არის ეხლაც. საწოლში საერთოდ მე ამას აღარ ამოუშვებ. აი პროსტა. ვერ აგიწევთ ეგეთი გამძვინვარება, მე არც ვიცი, საერთოდ ბოლოს როდის მქონდა, რომ თან რო დამიინახა იმალებოდა ირას, გაქრობა უნდოდა. ანუ იცის რო საზიზღრობას აკეთებს, იცის რო ცუდს აკეთებს და მაინც აკეთებს, იმიტომ რომ არაფერად არ მაგდევს, ეტყობა. მე არ ვცემ, არ ვეჩხუბები, არ ვარ მკაცრი და ანუ ამიტომ ეტყობა, რა ვიცი, რა არ ეშინია თუ რა არის, არ ვიცი, ანუ იცის რომ ცუდია, იცის რომ არ შეიძლება და მაინც აკეთებს. რატო აკეთებს, არ ვიცი. ხო და აი ესე დასჯილია, საწოლში საერთოდ არასოდეს მე მაგას აღარ ავუშვებ. საერთოდ, უი, ეს რომ მომცა ევამ დამავიწყდა. ეს ასწენია? ეს მოგიტან, ეს დავტენოთ. ხო და აი ძალიან სერიოზულად გავმწარდი ხალხო. ყველაფერი გასარეცხია ამ სიცივეში ისევ. თან აი სულ აქ საფენი. არც დიდხანს არ ვუჩერებ, რომ ის ძალიან სავსე იყოს, აი იქ არ მიდიოდეს. აი მიზეზი არა აქვს პროსტა. პროსტა ის საზიზღრობს რა, ხვდებით? აი თავისის გაყვანა უნდა და მე როგორ ვარ, იცი? გაბრაზება არ ვიცი. გაბრაზება მე არ ვიცი, ტაბის მოტანა დამავიწყდა. და ძალიან დიდხანს ვიცი მოთმენა. აი რამდენჯერ ჩააფსა საწოლში, ხო? კაკაც გააკეთა ერთი ორჯერ. ხო და ვუთმინე და ეხლა რო ამომარსხა, ეხლა ნახავ ჩემს მთელ სპექტრს. ანუ საერთოდ მე მაგას საწოლში არ ამოვიყვან. მე მაგას ვასწავლი ჭკუა გონებას. აი როგორ შეიძლება ეგეთი რაღაცა? ანუ მკაცრად მე მარტო სიტყვას ვიყენებდი. ეხლა ვინმე მაგას მოგიტან. იქით რო იყო არ იჭერს. ამ მდერზე მოვტან. მკაცრს მე ვიყენებდი ამასთან მარტო სიტყვას. ანუ არ იმაშვებოდი, არ სჯიდი რა. არა და მცოდნეები ვინც არიან, სულ მეუბნებოდნენ, რომ რა შეიძლება ეგრეო და თურმე მართლა არ შეიძლება. ხო და ასე. No picture. Look, okay? ძალიან გვაქვს. ანუ არასდროს არ, აი რო წამომირტყია, ისეც კი არ წამომირტყია, რომ ეტიროს, აი ხო ხვდებით როგორ, ანუ აი რო იცოდეს რომ ცუდია რა, მაგრამ ისე არა რომ მე ძალიან ეტკინოს და რაღაცა, როცა უნდა გაბრაზდე, ეხლა როცა ჩემზე პატარა არსებას ეხება საქმე, მაგას მე ყოველთვის ვაკონტროლებ, იმიტომ რომ ეხლა ეგ ის არის, ჩემი პასუხისმგებლობა, მაგრამ რადგან აი ვთვლი რომ პატარაა და რაღაცა ზედმეტად ის მოუვიდა რა, იმას კი არ ვამბობ, რომ ცემას დაუწყებ და რაღაცა, მაგრამ მკაცრი ვიქნები. ანუ როცა ცუდად მოიქცევა, მოხვდება კიდეც თავის შესაბამისად. იმიტომ რომ ესე არ შეიძლება, მოიცა. ეს წუთი. ეს ის არის. ესე უნდა გავუკეთო, თორე ახლა კი არ იზავს. всё, ჩავდე. არა. ინტერნეტი არ არის კაცო. გამორთული. ეხლაც აი რომ მოვყევი ეს ბრაზი ისე ვიგრძენი წამოვიდა. ინტერნეტი არის და რა უნდა ვერ გავიღე? ეს სულ ესე მაწვალებს, როცა იქითა და გამომაქვს. მიდი, აჰა, ჩაირთო. არა. ხო, და მე სულ მოკლედ აი ესე ძალიან მოიცა, ძალიან დავისტრესე დღეს ის გამო, იმიტომ რომ ძალიან განვიცადე.. ისწავლოს, უნდა გაიგოს, თორე ეგრე ეხა შეუძლებელია. მამას ყველა გადის, უბრალოდ ამას რამე მოგიყვება. ეს გუშინ კარის მეზობელმა ნაილი ბებიამ აჩუქა ევას. შავი შოკოლადით არის, გუშინ ცოტა ალკოჰოლი აქვს და მან ვერ ჭამა და თონიკეს მიცა, ანდრიას მიცა, ერთი მე მომცა, ეს თვითონ შეჭამა. ერთი მე ორი მომცა. ერთი დიდისთვის შევინახე. ხო და რატო აჩუქა? მიქონდათ ბავშვებს ნაგავი უნდა გადაექროთ და კაი რო გავაღეთ. ამოდიოდა ეს ნაილი ბებია სახლში. და არ ვიცი, მადოს მიამგვანა მე მგონი გარეგნულად და რა კარგი ბებია, რა ლამაზი ბებია, ესე უთხრა. ხო და ესა. ვაიმე შოკოლადი უნდა გაჩუქო. ძალიან საყვარელები იყვნენ. ხო და მე სახლში შემოვედი, სად არის ბებიაო, რომ მიოდნებოდა. არ მეგონა რომ ჩვენთან მოდიოდა. მე ვთქვა, ის თავის სახლში წავიდა ეხლა. მოკლედ აქ თმები, ტანასაც გვანან სიმაღლეშიც და ტყობა მიამგვანა. კარგი ბებია ხარ, ლამაზია. ახლა უკვე მომილბა გვი და მეცოდება. ასეთ საზღარი ვარ, აი. ძალიან მილბება გული და მე ბოლომდე ვერ მიმყავს საქმე. ეს პატარა მაწაკი ისეთი ეშმაკია, რომ აი აქ ხომ მყავს, აქ იყავი მეთქი, ჩემთან არ ვიკარებ და ჩემთან არ ვსვავ და საწოლშიც ხომ არ ვსვავ. მოედი, აქ აღარ არის. ხო და ჩემს ოთახში არ არის, ზალაში არ შემოსულა, მეთქი სად წავიდა? თონიკეს ეწოდე არ გამოჭიმულა. წამიდგინე და შალმა შევკვეთა. ევასთვის ფრი. იმედი მაქვს, რომ არ მოიტანს ადამიანი, რომელსაც ვერ გავაგებინებ, სად მოიტანოს, თორე დამერხა. Really? ხო. Okay. შაურმა შევკვეთე და ფრი, შენთვის ფრი. შაურმასაც გაჭყავ. Which one like? ეს არის ფრი, აი ფრი შენთვის. ეგენი არ არის, ის ახატია ნაყინები და რაღაცები, ეგ არ არის. ეგენი არ არის. ფრი? ფრი მარტო. ფრი. აქ ახატია. აი ბურგერი და ნაყინი და მილქშეიქი და მაგეებიდან მზადა აერთშია კიდე რა. იო იო. I love you, Eva. I love you, Eva. Eva, Eva, Eva. ჩემი ევა. აი ჩემი ევა ვინ არის? It's a which one like? Which one like? Free, free, free. 32 წუთში მოიტანე. იქამდე მეორე ყავას დავლევ რძიანს და შაქრიანს ჩავრახუნებ. აი ეს. ფრი, შაურმა, შაურმა. ესე იგი, აქ რატო ვიყიდე? მარგეს აქ აქცია ორი საშუალო შაურმა 20 ლარად. ანუ თითო საშუალო შაურმა 10 ლარად. ნუ 19 და რაღაცა 95 15. და ამისთვის ფრი. ნუ ეს არასდროს არ ჭამს, მოუჭრი ამას ჩემიდან. ჩემი უწიწაკოა. ჩემთვის ეგ შევკვეთე. C E D E E E E E ორი შაურმა. კაკასო სვლაში მინდოდა რომ დღეს გამოსულიყავ ბავშვები რო არ არიან. მეც ფულს არაფერს არ დავხარჯავ, არაფერს არ ვიყიდი. ამისთვის ფრი, ნუ სულ 25 ლარი გამოვა რა. თუ რამდენი გადავიხადე? რამდენი გადავიხადე მოიცა? 26 და 36. 12 საათზე და 55 წუთზე იქნებაო, 12 საათი და 26 წუთია ეხლა. 딘 დუნ 딘 დუნ 딘 დუნ 딘 დუნ დინ დონ დინ დონ დინ დონ დინ დონ, მოდი ეხლა ყავა გავიკეთოთ დინ დონ დინ დონ დინ დონ იძახის და კედელზე კიდია. მერე საიტი. საათი მერე ხო? ეს არ მუშაობს. მერე ელემენტი უნდა ვიყიდოთ. ელემენტი არა აქვს მაგას. დინ დონ დინ დონ იძახის და კედელზე კიდია. აი ბаю, баю. Баю, баюшки, баю, не ложись на краю. ბარუ, ბარუ, ბაიუ, ბაიუ. ეხლა ჩავთვალ ჩემს ნარუტოს და ყველა შეიძლება გაეწვით. მე მაქვს, მე მექნება შაურმა, გემრიელი ყავა, ნარუტო, ბავშვი და საზღვარი გავლილი. ბიბი? და სხვა. ბიბი what? აი, წიპა კაპუჩინო რომ გამოვიდეს. No, in red. Green, green. მე შევკვეთე ჩემთვის შაქრის გარეშე, იმიტომ რომ ანუ შაქრის გარეშე, წიწაკის გარეშე, იმიტომ რომ წიწაკიანი, აი გემოს მიფუჭებს ხოლმე წიწაკა ყოველთვის. აი არ ვიცი რა რატომ, მაგრამ ვეღარ მესმის, ანუ მთლიანი საჭმლის გემო ვეღარ მესმის. მაგის გამო მერე. ვსო, კაპუჩინო მზადაა. კაპუჩინოსებრი კაპუჩინო. და ქირად. ფრთხილად. 29 წუთი. 4, 3. ჯანდაბა მე წყალი მაკონინი ნახეთ ჩემი სილამაზე. Hey, wait, wait, what? ძალიან ადვილად მოვიდა ეს შაურმა. არ ველოდი ისე ადვილად გარეცხვა ფეხსაცმელს ვიცვამ ხოლმე. ხო და აი ეს. ეხლავე მოვიდა ჩვენი შეკეთა. აქ უნდა იყოს ფრი. ეხლავე და ამდენი ფრია. აი. დედაში. ცოტა დედას დაუტოვებ, რაც შეიყარა. ეს დედას ცოტა, ხო? შემოწმე. ჩემი მოწმა. ორი შაურმა არის. საშუალო. ეს არის წიწაკის გარეშე და მეორე არის წიწაკით. რატო შევუკვეთე და აქცია იყო. 19 ლარად იყო ორი. ორი საშუალო, მე საერთოდ პატარას უკვეთავ ხოლმე. აი ეს ვაიმე რა კაია. გინდა? არ გიჭირა? მაგრამ შენ გაქვს. წვიმიან ამინდს. არ საჭმელი უხდება. ჯიბში მოტანა მეზარება. ჩემთვის თაფლივი საჭმელი არის შაურმა.. სულ წინწაკის გარეშეა.